Ta ჩვენს ყოველკვირეულ რუბრიკაში ჩვენი ოთხ ფეხა მეგობრები გაგაცნობთ ტელერეჟისორ გიორგი ებრალიძის ოჯახის ახალ წევრებს, რომლებიც მის ცხოვრებაში მისტიკურად შემოიჭრნენ და სრულიად შეცვალეს ყოველდღიურობა. რატომ შეურჩიეს ებრალიძეების ოჯახში ახალ ოთხ ფეხა წევრებს არაორდინალური სახელები და რა სიმბოლური დატვირთვა აქვს თითოეულ მათგანს, მოდით ერთად გავიგოთ ჩვენი სპეციალური რეპორტაჟიდან. მობძანდით. Ben kontaktur zooparkში მობძანდით. Ეს არის მერია. Და ეს არის პინა. აი ესა პინა გრაცია. და შემოვლევით აცია. ეს ორი დღით ადრე ვიდრე მერია მოვიყვანდი სახლში, თვითონ გაჩნდა ჩვენ ოჯახში. აი აქ ვიდექი და ჩვენი მეგობარი იყო სტუმრად და თქვა: კატა ყავთ, მოთხარი არა ყავს კატა და აი აქ ნახე დასკუპებული პატარა. გავედი და შემოვიყვანე რა. აი გვერდზე თარიელი ნაკვეთია და მკვდარი კატა ვნახე. ეთქობა ვიღაცა მანქანით რად გაიტანა და აქ გადმოვარდა. საღამოს გავედი, ავიღე თოხი ბარი და დავასახლე. ხო და ზუსტად მეორე დღეს ეს აი ესე აღმოცენდა აქ. აი არ ვიცი იმასთან რამე აკავშირებდა დედა იყო მამა იყო, მაგრამ ის არ გავდა არანაირად, ამას ის რაღაცა შავი კატა ეგონა. მაგრამ ნუ ფაქტია რომ აგირჩია და კატა რო აგირჩევს ეს ძალიან ის ყოფილა რა ქვია. მნიშვნელოვანი რომ შენ ოჯახს რა არჩევს და შენთან მოა. ეგ არის მონადირე კატა. ანუ თურმე იშვიათობა ყოფილა კატები, რომლებიც ეხლა თანამედროვე იმაში ცხოვრებაში თაგვებზე ნადირობენ და ეს არის ჯერ კნუტია, მაგრამ უკვე ჩვენ თვალწინ დაიჭირა ერთი სამი თაგვი. შეიძლება დავარ ხოლმე ამ სახლში, მაგრამ თუ მოვდივარ ხოლმე იმის გამო მოვდივარ, რომ ეს მომენტ ესენი მე ატებიან ხოლმე და დენაც შემაყარეს თავი რა ყოველდღიურ რიტმში მაგამათთან ერთად თამაში. ეს არის ჯიჯი. ჯიჯი ბუფონს რო აქვს ფორმა, ეგეთი შეფერილობა აქვს და ამიტომ დავარქვი ჯიჯი. 2008 წლიდან ყავს სახლში. და შევთვლიდით რომ არის ბიჯი, ჯიჯი. ხო და ბიჭო ეძახი ჯიჯი. ხან მიუყვანეთ გოგოებს და იქ თავი შეირცხინა. მაგრამ მე ერთ დღეს დადო კვერცხები. აღმოჩნდა რომ გოგო ყოფილა საწყალი და ჩვენ სულ ბიჭი გვევონა. ეს ძაღლი არის გამოყვანილი თავშესაფრიდან, იქ ვიყავი გადაღებაზე და ბევრი ლეკვები იყო და ამარო დამინახა. დაიწყო ხტუნაობა ძალიან გააქტიურდა და ასე რომ ეს იხტუნავა და მიიქცია ჩემ ყურო და ავიყვანე ხელში და ხელში რო ავიყვანე აი ესე დამადო თავი და ვეღარ დავაბრუნე და ამ მუნიციპალურმა სამსახურმა გააფორმა ჩემზე წამოვიყვანე და იმის შემდეგ არის აქ. ასე რომ ჯიში არ ვიცი. ნუ ჩვეულებრივი მეტისია და უკვე თითქმის ერთი თვეა ჩვენთან არის. რადგან მერიის მუნიციპალური სამსახურიდან წამოიყვანე და ავარქვი მერია, მერია კალასი. ნუ კალას თვენთან გაშიფრავთ მერიას და რა კავშირი აქვს. მერია კალასი ქვია. და ისე თათულის უძახით, იმიტომ რომ დიდი თათები აქვს ძალიან თავის იმასთან შედარებით, თანთან შედარებით. ძალიან მოძრავია, ცოცხალია, შუთამაშობს, ძალიან ის მოსიყვარულეა. საერთოდ ამბობენ, რომ ესე აყვანილი ძაღლები უფრო დიდ სიყვარულს ავლენენ პატრონის მიმართ, ვიდრე აი რაღაცა ჯიშიანი, რომელსაც გამოზდიან და რაღაცა. ძალიან მოსიყვარულეა და ერთგულია. თარმე ძაღლი მყავდა ესეთი შეფერილობის.
და მეც ყურადღება მიაქცია, იმიტომ რომ ფერში გავდა ჩემ ძაღს, რომელიც მოგდა აღარაობას და ის იყო ჩვენ ოჯახში პირველი ძაღლი და იყო ჩიხუახუე. ოღონდ ძალიან ისეთი პატარა დეკორატიული ჩიხუახუები არა, ისეთი იყო კარგად. კარგი მერე ნუ მაშინ ჩემი მშობლები ცოცხლები იყვნენ და რაღაცა იმათანაც მაკავშირებდა და როგორც კი გარდაიცვალნენ რამდენიმე თვეში ესეც წაყვა თითქოს ესე გამოვიდა ჩემი მეგობრები ხუმრობდნენ კიდევაც მამაშენს ისე უყარდა რომ წაიყვანა ალბათ ხოდა ის იყო სისონა ესე ერქვა ან საერთოდ ჩვენ ძაღლებს უცნაური სახელები ქვიათ და იმას ცოტა ძალი თვალი ქონდა ესეთი პატარა მეორესთან შედარებით და ფილმი იყო ტიფლისი და იქ იყო სისო ერთ-ერთი გმირი რომელსაც ეგეთი თვალი ქონდა და იქ იმიქიდან გამომდინარე მე გადავედით უკვე სისონა დარჩია იყო გურული ფირალი და ასე შემდეგ და სისონა დარჩა ეგეთი მათ ლეგენდად ეს და კატა არიან როგორც აი განუყრელი მეგობრები. ერთად ძინავთ, ერთად თამაშობენ, ერთად ჭამენ, ყო, ყველაფერი ერთად აქვთ. ასე რომ არანაირი პრობლემა არ აქვს კატასთან. აი ის რა მითი რო ძაღლი და კატა და რაღაცა დაანგრია ამათმა ურთიერთობამ. არიან აი ძალიან დიდი მეგობრები და სხვებთან ეხა თუთიყუშთან მაინდამაინც დიდი ინტერესები არა კატისგან განსხვავებით იმას აინტერესებს და თევზი კიდე ნუ თავისთვის არის მარტო ხედა თევზია მარტოა თავისთვის მოტი რა შე მოიდაცია ძია აჰა